მოგესალმებით, აქ ახლა ვიმყოფებით წინანდლის ულამაზეს მამულში, წინანდლის არაჩვეულებრივ ფესტივალზე და ჩემს წინაშე ზის ადამიანი, რომელსაც წარდგენა არ ჭირდება, ლიზა ბათიაშვილი, მაგრამ მაიც ვიტყვი, ჩვენი დროის უდიდესი მევიოლინე არ შემრცხვება ამ სიტყვების თქმა, ეს ნამდვილი სინამდვილეა, ჭეშმარიტება და იმედი მაქვს, რომ ჩვენი საუბარი წარმოდგენას შეუქმნის ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, როგორია ლიზა ბათიაშვილის მუსიკის კონცერტი. ლიზა, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით ამ ინტერვიუზე. რამდენიმე თვის წინ ჩვენ ვერც კი წარმოგვედგინა, რომ ეს ფესტივალი, წინადლის ფესტივალი ჩატარდებოდა. აი ამ მსოფლიო პანდემიის ფონზე არაერთი მუსიკალური ფესტივალი ჩაიშალა და ეს ალბათ ორგანიზატორების და მათ შორის სტუმრების გმირობის დამსახურებაც არის, რომ დღეს ჩვენ აი ამ დღესასწაულის მომსწრე ვართ. აი ამ პანდემიამ, იცით, არაერთი სფერო დააზარალა, მაგრამ განსაკუთრებით დააზარალა რალდით, აი საშემსრულებლო ხელოვნების მიმართულებები, თეატრი, მუსიკა. მე მაინტერესებს, როგორია და რა გამოწვევების წინაშე დადექით თქვენ, როგორც ხელოვანი, როგორც მუსიკოსი და ასევე როგორც ადამიანი, რომელსაც საკუთარი ფესტივალი აქვს, თქვენ ხართ მუსიკალური ზაფხულის მუსიკალური საღამოების აუდის ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი. მაინტერესებს, რა სახის გამოწვევების წინაშე გეხართ? Ველ რიგში მინდა თქვა, რომ ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ჩვენ აქ ხართ, ერთად საუბრობთ აი ესეთ ულამაზეს ადგილას და ნამდვილად გეთანხმობით, რომ ეს ფაქტი, რომ ფესტივალი, რა თქმა უნდა, ისე როგორც დაგეგმილი იყო, არა, მაგრამ მაინც აი ესე შენარჩუნდა, ასე იგი 4 დღე მაინც არის ეს დღესასწაული და ამისთვის ძალიან მადლობელი ვარ და ძალიან ვამაყობ, რომ ყველაფერი გაკეთეთ ამისთვის, რომ ესე ყოფილიყო. რა თქმა უნდა, ეს პანდემია იყო ჩვენთვის მუსიკოსებისთვის ძალიან რთული პერიოდი, ჯერ კიდევ არის, იმიტომ არ დამთავრებულა. იცით რა, მე ბავშვობიდან, ესე იგი გერმანიაში ვცხოვრობ და ჩემი გრაფიკი არის უკვე, ასე ვთქვათ, დაგეგმილი 3 წლით ადრე. მე ვიცი ზუსტად, ესე იგი 2 წელიწადში სად ვიქნები. ეხა ესეთი პერიოდი დადგა, როცა უკვე ისიც არ ვიცი შემდეგ თვეში სად ვიქნები, 1 თვეში, 2 თვეში, რა მოხდება. რა თქმა უნდა, ამას თავისი პრობლემები მოყვება, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა მუსიკოსმა დაკარგა საერთოდ სამსახური, ასე ვთქვათ, ის ვინც აი იმას, ვისაც მინიმალური კონცერტები ჰქონდა მაგალითად და მისთვის თითოეულ კონცერტს ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა. და ეს იყო დიდი, ასე ვთქვათ, გაუგებრობა და ქაოსი მთელ მსოფლიოში. ყველა ორკესტრი ეხო ეს პრობლემა, ყველა ფესტივალს. ყველაზე მეტად ამერიკას. დღევანდელ დღეს ამერიკაში ყველა კონცერტი არის ჩაშლილი მთელი სეზონის განმავლობაში. მე პირადად მქონდა 20 კონცერტი დაგეგმილი ახლა დეკემბრამდე და ყველა კონცერტი გადაიდო. და იცით, როგორი სიტუაცია არის, რომ ყველა ქვეყანა ცდილობს აი თავისუფლად როგორ შეუძლია იმის მიხედვით, როგორ ვითარდება ეს პანდემია, ისე მოახერხოს მაინც რაღაცნაირად დაბრუნება იმ ცხოვრების, რაც ჩვენ ქონდა, თუნდაც ის, რომ დარბაზები ისევ შეივსოს და ხალხით. გერმანიაში უკვე დაიწყო ნელ-ნელა საკონცერტო მოღვაწეობა, დაახლოებით 9 დარბაზს ავსებენ და ის ფაქტი, რომ ჩვენ დღეს აქ ვართ, რა თქმა უნდა, დამსახურება იმ ადამიანების, ვინც აქ არიან და ის იმდენად უყვარს მუსიკა, რომ ბოლო მომენტამდე იბრძოდნენ იმისთვის, რომ ფესტივალი ჩატარებულიყო და მე ძალიან ბედნიერი ვარ, მეც მონაწილე ვარ ამ დღეების. და თქვენ ფესტივალი სტარტდება? ჩვენ ფესტივალი აუდის, იცით როგორ იყო, რომ იმის გამო, რომ ჩვენ სხვა სპონსორი არ გვყავდა და იყო მხოლოდ თვითონ აუდი თავის ფესტივალის სპონსორი, ბოლო მომენტამდე დავიცადეთ და მოახერხეთ მაინც ჩვენს ასევე 4-5 დღის შენარჩუნება. ყავდა წინვალე მუსიკოსები, ორი ორკესტრი ჩამოვიდა, კამერატა ზალცბურგ და ბუდაპეს ფესტივალ ორკესტრა, დაახლოებით 50 ადამიანი დარბაზში. გავაკეთეთ ონლაინ კონცერტები მაღალი ხარისხის, ასევე ორი კამერული მუსიკის კონცერტი და ეს იყო ჩვენთვის რაღაც გამარჯვების ესეთი მომენტი, იმიტომ რომ სწორედ აი ივლისის დასაწყისში ჯერ კიდე ძალიან რთული იყო კონცერტების ჩატარება და ამითი ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ ესიც ასევე ჩატარდა. ლიზა, ვისაუბროთ გახსნით კონცერტზე, რომელზეც თქვენ წარადგინეთ ძალიან საინტერესო პროექტი. Deutsche Grammophon-ის მიერ ჩაწერილი ალბომი City Lights. როგორც ჩანს, Charlie Chaplin-ის ფილმით იქნა შთაგონებული და მე და ნიკა რაჭველი ვფიქრობდით, როგორ გვეთარგმნა ქართულად, იმიტომ რომ საქართველოში ამ ფილმს იცნობენ როგორც დიდი ქალაქის ჩირაღდნები, მაგრამ ნიკა მითხა, კარგი იქნება ვთქვათ განათებული ქალაქები. ძალიან საინტერესო პროექტია და ხომ ვერ მოგვიყვებით, საიდან დაიბადა აი ეს იდეა?
რაიყო მთავარი გზავნილი ამ პროექტის და როგორ განხორციელდა იგი? Ისეთ პირველ რიგში ძალიან მომწონდა საერთოდ ნიკას გაკეთებული ესეთი ფილმის მუსიკა, რაღაც ესეთი თემები, რომელსაც მე ადრე არც უკრავდი, მაგრამ ძალიან მიყვარდა ჩარლი ჩაპლინი, ენიო მორიკონე, პიაცოლა სხვადასხვა თემები და ერთხელ ლაპარაკი ქონდა აი ამ მუსიკაზე, რა კარგი იქნებოდა, რომ აი ეს მუსიკა დაგვეკრა, იქნებ ჩავწეროთ, როგორ ჩავწეროთ და სწორედ ნიკას იდეა იყო ის, რომ ამოგვერჩია ეს ქალაქები, ჩემი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი ქალაქები და მიგვეთქვა ეს გარკვეული მუსიკა. Რა თქმა უნდა, ეს იყო თავიდან მხოლოდ ეს ერთი იდეა, თუნდაც აი ჩაპლინის ინსპირაციით, მაგრამ ამას მოყვა კიდე ორი წელი, აი ძალიან ინტენსიური მუშაობა იმაზე, თუ რა, როგორ, ძალიან დიდი ამბიცია გვქონდა ჩვენ ორივეს ის, რომ შეგვექმნა რაღაცა ახალი, ორიგინალური, იმიტომ რომ მაშინ როცა კლასიკური მუსიკოსი გადადის ცოტა იმ საზღვარს და აღარ უკრავს აი ამ კონცერტებს, რომელიც არის ძალიან ისეთ უკვე, რა პროკოფიევი, ჩაიკოვსკი, ბრამსი, რაც ყველა მიცის, მაშინ უნდა ძალიან ფრთხილად იყო და გემოვნება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ამიტომ ეს ჩვენ ორივესთვის იყო გასაგები, ეს თვითონ ეს პრობლემატიკა, ეს გამოწვევა და დავიწყეთ ამაზე მუშაობა. რა თქმა უნდა, სიძნელე იყო იმაში, რომ მე ვიყავი ევროპაში და ნიკა იყო საქართველოში და ეს ამ დისტანციაზე ამაზე მუშაობა, რა თქმა უნდა, ადვილი არ იყო. რამდენჯერმე ჩამოვიდა ნიკა, იქ რაღაცები მოვსინჯეთ და ესე ნელ-ნელა, ნელ-ნელა შევაგროვეთ იდეები, ნიკა წერდა ნაწარმოებს და ჩავწერეთ ბოლოს 8 პიესა ბერლინში და 4 თბილისში ჩვენს ორკესტრთან, ფილარმონიის ორკესტრთან და გამოვიდა რაღაცა ჩემთვის ყველაზე ორიგინალური პროექტი, რაც შემცხვრებაში გამეკეთებია და ასე პროექტი, რომ ძალიან ვამაყობ ამ საერთოდ ამ ფაქტით, რომ ესეთი რაღაცა გამოგვივიდა ერთად, აქამდე ვისაც არ მოვასმენინე, ყველა გაოცებული დარჩა, ამიტომ სწორედ ხალხი რჩება, ცოტა ესე იცით, არიციან რას მოისმენენ და ძალიან გაოცებულები არიან ეგეთი ახალი სტილით. Da tan ეს ძველი თემები რო ესმით, რაც მოგონებები, თავის საკუთარი მოგონებები აქვს ხალხს და რა ვიცი, მე ვთვლი რომ ეს ნამდვილად ღირდა ამ პროექტს გაკეთება. Ესე რომელია თქვენი საყვარელი ქალაქი? გყავთ გაფთ ესეთი ქალაქი თუ? იცით რა, რამდენიმე ქალაქი მყავს ძალიან საყვარელი, რომელიც ასე მნიშვნელოვანი იყო ჩემი ცხოვრებისთვის. Არა მხოლოდ კარიერისთვის, არამედ აი თუნდაც არ ვიცი, მოგონებები ან ხალხი, ვინც შემხვდა მაგალითად, ნუ რა თქმა უნდა ნიუ-იორკი მნიშვნელოვანი ქალაქი იყო ჩემთვის. შემიძლია ვთქვა, რომ ბერლინი ალბათ მუსიკის ხაზით ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. იქ ჰქონდა ყველაზე ისეთი ადრინდელი, აი ესე დებიუტი ბერლინის ფილარმონიის ორკესტრთან 25 წლის ასაკში, რასაც მოყვა დიდი და ინტენსიური მეგობრობა იმ ქალაქთან და იქ ხარ მუსიკოსებთან და აი ეს დარჩა ალბათ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და საყვარელი. ის რა საინტერესოა, თქვენ საზღვარი ახსენეთ და საზღვრის გადალახვა და მე რა გამახსენდა, იცით, აი 15 წლის წინ, როდესაც მე სწავლობდი მაგალითად გერმანიაში, იქ ძალიან მიღებული იყო მუსიკის გაყოფა ესე ორ სფეროდ. სერიოზული მუსიკა და გასართობი მუსიკა. სერიოზულში შედიოდა ის, რასაც დიახ, აი ზუსტად გერმანულენოვან მუსიკისოდნებში განსაკუთრებით გავრცელებული და იქ შედიოდა სერიოზულში ის, რასაც ახლა მსმენელის უმეტესობა ეძახის კლასიკურ მუსიკას, ჩვენ ხან არტ მუსიკას ეძახით თან აკადემიოს და დანარჩენ ჩვენი ყველაფერი იყო გასართობი, ხო? მაგრამ აი ბოლო წლებია ვაკვირდები, რომ უკვე ეჭვით უყურებენ თვითონ აი ამ დაყოფასაც და რაც თქმა უნდა ეს ზღვარი იშლება და აი გადაკვეთის წერტილები ამ სამყაროს შორის იზრდება ამ წერტილების რაოდენობა. ყავს ამ პროცესს მოწინააღმდეგეებიც, აი ეშინიათ, რომ აი ეს, რასაც ჩვენ ვეძახით კლასიკას, სანიმუშოს დაკარგავს თავის თვითმყოფადობას, რაღაცა განსაკუთრებულ ადგილს. თქვენ როგორც ჩასასე არ ფიქრობთ, ახან წახვედით ამ მიმართულებით და ეს თქვენს დემოკრატიულ ბუნებაზე მეტყველებს, მაგრამ აი მაინტერესებს, აი როგორ ფიქრობთ, რატომ ხდება ეს? აი გიფიქრიეთ ამაზე, აი რატომ იშლება ეს საზღვრები თანდათან? პირველ რიგში მე მაგალითად ჩარლი ჩაპლინს არ ვიქვა როგორც გასართობ მუსიკას, იმიტომ რომ ეს იყო გენიოსი ადამიანი, რომელმაც თავის გენიალურ ფილმებს ასე ვთქვათ, მოგონა ესეთი მუსიკა, რომელმაც ესე გააფერა და ასე ვთქვათ, ხო, თავისი გენიალური ფილმები. ასე
ძნელი სათქმელია პიაცოლა თავიდან წერდა ტანგოს მუსიკა. ტანგო არ არის სერიოზული მუსიკა, შეგვიძლია ესე ვთქვათ, მაგრამ დღევანდელ დღეს პიაცოლა არის სერიოზული კომპოზიტორი. გია ყანჩელის მუსიკა ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის სერიოზული და ასევე არასერიოზული, მაშინ როცა კინო მუსიკას წერს. მე მგონი ჩვენ მივხვდით, რომ ძალიან ბევრი კომპოზიტორი გაგუჩნდა ბოლო საუკუნის განმავლობაში, ვინც ასევე სერიოზულ მუსიკას წერდა, ასევე ფილმ მუსიკას, ასევე ცოტა light music როგ ქვია. Да, ასე მაგათად ჯაზი, ჯაზი ჩემთვის არის აი ყველაზე სრულყოფილი, რაც შეიძლება, ერთ-ერთი ყველაზე სრულყოფილი, რაც შეიძლება არსებობდეს. ჩემთვის ესეც ასევე სერიოზული არის, იმიტომ რომ ნამდვილი ჯაზ მუსიკოსები არიან ისეთი ძალიან ცოტა და ძალიან განსაკუთრებული ხალხი. ამიტომ ეს ზღვარი ჩემთვის, როგორც თქვენ ამბობთ, ძალიან ისეთია, იცით, პირობითი და ხო, იცით, ადვილად შეგიძლია შეცვალო ეს ზღვარი, გაატაროს ხვანაერად. მე პირველ რიგში ხარ ვფიქრობდი ამ ნაბიჯზე, რამ დამარცხნა ყველაზე მეტად იყო ის, რომ თითოეული ნაწარმოები, რასაც მე ვასრულებდი, იყო ჩემი უსაყვარლესი ნაწარმოები. ვგიჟდები იმ თემებზე, რასაც მე ვუკრავ და ის ისეთ შემოვნებას მანიჭებს მე დაკვრის დროს, რომ იმ მომენტში ჩემთვის თითქმის სულ ერთია სხვა რას ფიქრობს. მაგრამ ეს როგორც ბუნება თვითონ იცის ხოლმე, რომ შენ თუ შემოვნებას იღებ, შენ ასევე ანიჭებს შემოვნებას მსმენელს. და ეს დაამტკიცა ამ პროექტმა და საერთოდ დაამტკიცა ბუნებამ, რომ ის შენ აუცილებლად უნდა დარწმუნდე იმითი, რასაც შენ აკეთებ და მაშინ ხალხიც აი ესე მიიღებს შენ ნამუშევარს. სხვათა შორის, ლიზა, იცით, როდესაც ვუსმენდი ამ ალბომს და მე გავეცანი, რაზე ვფიქრობდი, იცით, აი ფაქტია, რომ დღეს არის გარკვეული კრიზისი კლასიკური მუსიკის რა თვალსაზრისით, რომ საშუალო ასაკი კლასიკური მუსიკის მოყვარულების თანდათან მატულობს, იზრდება, ამაზე საუბრობენ ჟურნალისტები, მუსიკოსები და ასე შემდეგ. ახალგაზრდების მოზიდვა აი ხდება აუცილებელი იმისათვის, რომ გაგრძელდეს ეს არაჩვეულებრივი ტრადიცია, რასაც აი არტ მუსიკა ჰქვია. არ გიფიქრიათ, რომ აი ასეთი პროექტების საშუალებით მაინც უფრო ახლოს დგას ეს ფართ მასებთან და უფრო მოხვდება მათ გულს, თქვენ შეიძლება მერე შემოიტყოთ ის აი სწორედ აი ამ ცოტა უფრო სერიოზული დავარქოთ მაინც ამას სერიოზული მუსიკის სამყაროში ეს ხალხი. მოგისმენენ აი აქ, მე ფიქრობენ აი მოდი მოვისმინოთ ეს დიდი მევიოლინო, უკვე როგორ ასრულებს პროკოფიევს, ან როგორ ასრულებს მოცარტს, ბახს, ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, კი, მაგაზეც მიფიქრია, მაგრამ საერთოდ მუსიკის სიყვარული, მე მგონი ეს ბავშვობიდან უნდა მშობელმაც იზრუნოს იმაზე, ბავშვს დის მუსიკა უნდა იყოს სახლში, უნდა ისმინოს ბავშვმა ჩანაწერები, უნდა იაროს კონცერტზე, სკოლის, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი პრობლემაა, რომ სკოლებში, შოულებრივ სკოლებში არ არის საკმარისი განათლება მუსიკალური. ხა ჩვენთან არის, რა თქმა უნდა, ნიჭიერთა აწლედი, სადაც ეს ყველაზე ნიჭიერი ბავშვები ხვდებიან, მაგრამ თემ სოფლიოში არის საერთოდ ეს პრობლემა, რომ მუსიკა არ არის ჯერ ისე აღქმული, როგორც მაგალითად უცხო პირველი ენა, რასაც ბავშვი სწავლობს, ხო? ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს მარტო ასაკზე არ არის დამოკიდებული, მაგრამ გეთანხმებით, რომ ეს მუსიკა ერთ თუნდაც ჩაპლინი ან მორიკონე, რა თქმა უნდა, უფრო ადვილი ასაკმელია ახალგაზრდასთვის. და ამ ალბომზე მაგალითად ჩვენ ასევე ჩავწერით ბახი, დვორჟაკი, აი ესეთი კლასიკური ნაწარმოებიც და ისე გადადის ერთმანეთში, რომ ადამიანი ვერც ხვდება რა ჟანრის მუსიკა არის და ეს არის ყველაზე კარგი. მე მგონი, რომ ადამიანს ფიქრობს იმაზე, ეს არის კლასიკა, ეს ბაროკოა, თუ ეს ფილმის მუსიკა. პრინციპში სულ ერთია, იმიტომ რომ ყველა ეს ნაწარმოები არის თავისებურად უნიკალური. და აი ესეთ ჩვეულებრივ ხალხს, რომელსაც არ აქვს დიდი მუსიკალური განათლება, ალბათ ესევე უნდა გადასცე მუსიკა, რომ ჯამს არ აქვს მნიშვნელობაი, თავარი იყოს ხარისხიანი, კარგი მუსიკა, კარგად დაკრული და შესრულებული. ლიზა, ჩვენ ახლა კრიზისი ვახსენეთ, მშობლების როლი როგორ უნდა ვასწავლოთ მუსიკა. თით უცნაური რაღაც ხდება საქართველოში ამ ეტაპზე, რაღაც საოცრად დიდი ნიჭის აკუმულირებას აქვს ადგილი და მე არ ვიცი, რაღაც აი ამ ახალგაზრდა თაობაში რამდენიმე რაღაც ფენომენალური მონაცემების ადამიანი იზრდება, მუსიკოსი იზრდება და მარტო თბილისის კონსერვატორიაში სწავლობს, არ გამოვყოფ, მაგრამ რამდენიმე სტუდენტი, რომელიც დარწმუნებული ვარ მსოფლიო დონის კარიერას აიწყობს, თუ უკვე არა აქვს დაწყებული ამ კარიერის აწყობა. და მეორე კონცერტი რო
რომელიც თქვენ დღეს ჩაატარეთ, უკავშირდება სწორედ ამ თაობას. თქვენ აირჩიეთ რამდენიმე ახალგაზრდა მუსიკოსი, დავასახელებ გიორგი გიგაშვილი, მირიან კვალიაშვილი და ანასტასია აღლაძე, რომლებთანაც ერთად დაუკარით. Და განსაკუთრებით აღნიშნვის ღირსია პატარა მუსიკოსი, რომელიც სიურპრიზად იყო გამოცხადებული პროგრამაშიც კი არაწერა, ცოტა ზედგენიძე, რომელსაც მე მგონი ყველა იცნობს უკვე საქართველოში. Მე მაინტერესებს იცით რა არის, მე პირადად აი ასეთ დიდ ნიჩთან არ მქონია შეხება, როგორც ცოტნია. Da mere gamaxsenda ra itsit zalyan momeçona tkveni sitqobi tkven tkvit ro me minda rom stori adamianebi qavdes gverdito rodzet ganvitardeba da itskhovros mshvidobashi an harmoniashi tavis nichtan ertad da gamaxsenda ro sul ragatsa 16 tsvis iqavit teenager iqavit rodesats soplyoshi ert-erti tsamqvani da urtulesi konkursi sibeliusis konkursi moiget da sadgats vipikre rom აი ეს მშვიდობა შემთხვევით არ წამოგცდა დღეს. ძნელი იყო აი ამ დიდ ნიჩთან და დიდ წარმატებასთან თინეიჯერის ასაკში ცხოვრება. Და რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ რომ აი ასეთ დიდ ნიჩს მოვუაროთ, იმიტომ რომ ცოტა სათუთი რაღაცა არის. აი შეიძლება არასწორად წავიდეს განვითარება, ხო? Რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? Ამე რამდენი ისეთი ბევრი შეგახვა დაგის ძალიან რთული. Იცით პირველ რიგში მინდა თქვა რომ მე ყველაფერთან ერთად რა თქმა უნდა გამიმართლა ყველაზე მეტად იმაში რომ მე სწორედ აი ეს ადამიანები მყავდა ჩემს გარშემო ვინც დღემდე ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ძვირფასი ადამიანები არიან და ვინც წამიყვანა ამ გზაზე იმიტომ რომ ყველა ახალგაზრდა ადამიანს სჭირდება ეგეთი ხალხი ცოტნის შემთხვევაში ეს არის კიდე რაღაცა სხვა ჩემთვის გარკვეულად წარმოუდგენელი, იმიტომ რომ მის თავში რა ხდება, მე ვერ გავიგი ჯერ, საიდან მოსდის აი ესეთი ჰარმონიები, ესეთი აკორდები, ფერები, რასაც ის აკეთებს. მაგას ხო ეს ყველაფერი ნასწავლი არ აქვს, ეს თვითონ მოსდის. ეს ყოველთვის არის ძალიან იცით ისეთი რაღაცა, რასაც ჭირდება განსაკუთრებულად ფაქიზად მოვლა, იმიტომ რომ ეს ადამიანი რა თქმა უნდა უნდა განვითარდეს, უნდა ისწავლოს, აუცილებლად უნდა წავიდეს ევროპაში, მოისმინოს ძალიან ბევრი ორკესტრი, მუსიკოსი, გაიაროს განათლება იქ და ამავე დროს უნდა დარჩეს ის რაც არის. არ უნდა შეცვალოს თავისი ხასიათი და თავისი ის რაც ასე ვთქვათ, დაუფიქრებლად აქვს. Და ეს რა თქმა უნდა რაღაც ასაკში შეიცვლება, იმიტომ რომ გაიზრდება და დაიწყებს თვითონ ფიქრს. Და ამიტომ თქვი მე სწორედ ის, რომ მშვიდობიანი გარემო ამ ადამიანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Და ეს მე მგონი ჩვენი ყველასი პასუხისგებლობა. ეხლა დღემდე დღეს მარტო მას აღარ ეკუთვნის თავისი ცხოვრება, ჩვენი პასუხისგებლობა ჩვენ უნდა მივხედოთ, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ცოტნე იყოს ესეთი ჯამრთელი, ბედნიერი ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც განვითარდება და იმოგზაურებს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სხვა კულტურას ნახავს და ასე ვთქვათ, და ბევრ ადამიანს გაიცნობს, საინტერესო ადამიანს, რომელიც მას ინსპირაციას კიდე გაუკეთებს. რაც ხვებს ხებათ, ასევე მინდა ვთქვა, რომ გაოცებული ვარ საერთოდ აი ამ ახალგაზრდებით, როგორ რამდენი რაღაც უკვე იციან, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ისეთი ახალგაზრდები არიან და ამდენი რაღაცაც შეიძლება ნასწავლი არ აქვთ, აი ეს ინტუიცია, რაც არის ამ ქვეყანაში, მუსიკალური ინტუიცია არის გასაოცარი, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი მივლია და ბევრ ქვეყანაში მომისმენია ახალგაზრდა მუსიკოსები და ნამდვილად არის საქართველოში რაღაცა განსაკუთრებული ნიჩი. ამ ნიჩი ჭირდება მოვლა და განვითარება და რა ვიცი, ყველა უნდა ჩავერთოთ ამ ამბავში. დიდი მადლობა, რომ ასე აქტიურად ხართ ჩართული. თქვენ ხომ მშობლები ახსენეთ და მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, რომ თქვენი ნიჭის ადამიანი დაიბადა სწორედ იმ ოჯახში, რომელსაც შეძლო ამ ნიჭისთვის ეპატრონა, მაგრამ რაღაცა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები თქვენც მიიღეთ, დაძმრებული ვარ და გიფიქრიათ, რა არის თქვენი წარმატების ფორმულა? აი რა გააკეთეთ იმისათვის, რომ აი ამ ოლიმპიზე მოხვედრილიყავით? არ არის ადვილი. იცით, მე ძალიან ესეთი ადამიანი ვარ, ჩემ თავს ვაკრიტიკებ სულ და არ გმაყოფილდები არაფრით. ეს სულ ამაზე ვფიქრობდი მთელი ცხოვრება, რომ სულ უნდა წინ ვიაროთ, სულ უნდა გავამჯობესო ჩემი დაკვრის თუნდაც ტექნიკა, თუნდაც იცით ეს ყველაფერი დეტალები რაც არის, რაზეც უნდა იმუშაო ადამიანმა, ეს არასდროს არ მთავრდება. მე მგონი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ის რომ არ გაჩერდე, არ დაკმაყოფილდე შენი თავი და არ თქვა რომ ვсё, მე უკვე ჩამოვყალიბდი და ჩემზე უკეთესი არავინ არ არის. იმიტომ რომ ყოველთვის არის უკეთესი და უკეთესიც არ არის საქმე, ეს არის თვითონ სუძიებაში ყოფნა.
ამას დაემატა კიდევ ის, რომ მაგალითად რეპერტუარის ასე ვთქვათ, იცით, რა თქმა უნდა, ადამიანი გრძნობ კომფორტულად თავს გარკვეულ რეპერტუარში, მაგრამ შენ გინდა, რომ რაღაცა სხვაც ცადო. აი, თუნდაც City Light-ის პროექტი, თუნდაც ის თანამედროვე მუსიკა, თუნდაც ბაროკო, ბაროკოს ხემი დაკრა. აი, ყველაფერი ის ადამიანმა უნდა მოძებნო დრო, რომ შენი თავი გამოცადო ცოტა და ნახო სად არის შენი საზღვარი და იმის იქითაც ცოტა შეეცადო, რომ გადახვიდე. აი, ეს არის ეს პროცესი, რომელიც გრძელდება და რასაც მე ვთვლობ, რომ ჯერ კიდე აი მიხაზებს რომ უკვე გარკვეული ასაკი მივახციე, მაინც რომ განვავითარო და არ გავჩერდე. თანამედროვე მუსიკა ახსენეთ, არ შემიძლია ეს კითხვა არ დავსვა, იმიტომ მე ვარ ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც აი ცდილობ პოპულარიზება გავაკეთო ამ მიმართულების საქართველოში. როგორ უყურებთ აი ესეთ ავანგარდს, რომელიც ხანდახან არ ზოგავს, საკრავებს, აი ესეთ არაკონვენციურ მეთოდებს იყენებს, თქვათ აი გერა წარმოების, აი ძალიან უცნაური ლახენმანი შემიძლია გავიხსენო სიმებთან ასე შემდეგ. აი ძალიან პროგრესულ იდეებს, რომლების მიღებაც ფართო მასებს არ შეუძლიათ. აი თქვენ როგორ უყურებთ აი ამ მუსიკას და თუ ასრულებთ ხშირად? მე თანამედროვე მუსიკას ვასრულებ, მაგრამ მე უფრო მიყვარს ისეთი თანამედროვე მუსიკა, სადაც არის გარკვეული თემა, რაც შეგიძლია იმღერო, აი თით ეგეთიც არის დღევანდელ დღეს, ყველანაირი მრავალფეროვანი მუსიკა არსებობს. მე უფრო ესეთ მუსიკას ვირჩევ, მაგალითად ძალიან მიყვარს სკანდინავიური თანამედროვე მუსიკა. შვედური, ფინური, აი რაღაც ძალიან მახსენებს რაღაც იქაურ ბუნებას. ყოველთვის არის თემა, ყოველთვის არის რაღაცა სილამაზე მაგასთან დაკავშირებული და ეს არის უფრო ჩემი სტილი. საქართველოში რა თქმა უნდა ეს ჯერ თვათ ისე არ შემოსულა და განვითარება ჭირდება ამ თითო ამ სფეროს კიდე უფრო მეტი და მეტი. მაგრამ ყველა ვარიანტში მე მგონი თვითონ ის ადამიანის არტისტი, ვინც სცენაზე დგას და მუსიკას უკრავს, თვითონ უნდა იყოს დარწმუნებული ამ მუსიკაში. თვითონ უნდა მოსწონდეს და მაშინ მოახერხებს ადამიანთან ესეთ ასე ვთქვათ ამ ნაწარმოების წარმოდგენას ისე, რომ ხალხს ეს მოეწონოს. ხათაშორის მინდა გითხრათ, რომ მაინც ჩვენ გვყავს აი ხლა ძალიან საინტერესო კომპოზიტორები და იმედს გამოვთქვა, რომ ისინი მოგაცდიან თქვენ თავიანთ პარტიტურებს და იქნებ თქვენ დაინტერესდეთ მათი შესრულებით. და ბოლოსკენ მინდა ესეთი წავიყვანო უკვე ეს ჩვენი ინტერვიუ. იცით, მე რაც ძალიან მომწონს თქვენში, თქვენ ყოველთვის გაქვთ რაღაცა გარკვეული პოზიცია და გამოხატავთ ამ პოზიციას ძალიან თამამად. აი თუნდაც რა დღირდა ის, რომ თქვენ აი გერგიევის თან ერთად ეს არის ვეთყვი, ვინც არ იცის, შეიძლება ძალიან ცნობილი და ძალიან გავლენიანი რუსი დირიჟორი, რომელიც პუტინთან არის დაახლოებული, აი მასთან დაკვრის მერე უცებ შეასრულეთ უკრაინული მელოდია, ვთქვათ საბისე ნომრად, ან რამდენიმე წლის წინ შეუკვეთეთ აი ესეთი ნაწარმოები, რომელიც მიეძღვნა ყირიმის ანექსიას, ხო? აი მომწონს, რომ ყოველთვის გამოხატავთ თქვენ პოზიციას და ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ გრძნობთ აი ამ პასუხისგებლობას, რომელიც დაგაკისრათ აი ამ ნიჭმაც და პოპულარობაც. რომაც, იმიტომ პასუხისგებლობა სამშობლოს წინაშე, თქვენი შვილების სამშობლოს წინაშე, ახალგაზრდების წინაშე. აი ამის ფონზე უბრალოდ ბოლოს გითხარით, როგორ ფიქრობთ, რა არის ხელოვანის, მუსიკოსის ფუნქცია, როლი დღევანდელ საზოგადოებაში და რა არის კონკრეტულად, როგორ ხედავთ თქვენს მისიას, რა არის ლიზა ბათიაშვილის მისია? იცით, მე მინდა გითხრათ, რომ იმის გამო რომ ზუსტად აი 90 წელს გადავედი აქედან, ის ყველაზე არეული პერიოდი. მე მახსოვს ერთი რაღაცა, რომ ქართველი ხალხი ძალიან ისე ინტენსიურად იბრძოდა დამოუკიდებლობისთვის. რაღაცა ის იყო, იცით, დიდი ამბავი იყო ატეხილი იმაზე, რომ საქართველო უნდა იყოს ევროპისკენ წავიდეს, უნდა იყოს დამოუკიდებელი, უნდა იყოს ესე თავისუფალი ქვეყანა და ეს ჩამრჩა მე. მე რა თქმა უნდა, მე ძალიან დიდი ხანი არც მქონდა კონტაქტი საქართველოსთან, მაგრამ სულ ფიქრობდი იმაზე, რომ საქართველო მეტი დაიმსახურა. თუნდაც იმის გამო, რომ აი ეს მთელი ენერგია ჩაიდო იმაში, რომ საქართველო განთავისუფლდეს ამ კომუნისტური სისტემიდან. და მთელი ეს ჩემი, ასე ვთქვათ, რეაქციები დასავლეთში, ეს უფრო იმიტომ ხდება, რომ ესეთი შეგზამა მაქვს ხანდახან, რომ ევროპელებს არანაირი პოზიცია არ აქვს ამასთან დაკავშირებით. თუნდაც რუსული აგრესიისთან დაკავშირებით, რაც საქართველოს და უკრაინას ეხება. აი ხა ცოტა ბელარუსთან იდენტური სიტუაცია რო დაიწყო, ცოტა გაუმჯობეს და ანუ უფრო მეტი ყურადღება მიანიჭეს, მაგრამ პრინციპში ჩვენ თუ არ თქვით,
როგორ არის რა არის სიმართლე და რა მოხდა და რა არის ჩვენი ისტორია, მაშინ სხვას არავის არ აინტერესებს ეს პატარა ქვეყანა და ყოველთვის ეს შეგზა მქონდა რომ ეს არის ასევე ჩემი ვალდებულება რომ ჩემი აზრი გამოთქვა და მაშინ როცა მაგალითად ევროპას ესეთი პრინციპები აქვს ძალიან ესეთი ლოიალური და ესეთი გარკვეული თავისუფლებასთან დაკავშირებით ამავე დროს როცა დირიჟორი ყავთ აღმერთებული რომელიც არის აი ესეთი ადამიანის ყველაზე ახლობელი როგორც არის პუტინი ჩემთვის ეს ცოტა გაურკვეველია იმიტომ რომ პუტინი აშკარად ევროპის იმპერია თავისი მოქმედებით თავისი ყველანაირი აქციებით რასაც ეს აკეთებს და ეს იყო უბრალოდ აი ჩემი მართლა ჩემი პირადი აზრი და სიტყვითაც არა მე უფრო მუსიკით გამოთქვი ეს იმიტომ რომ სწორედ იმ პერიოდში როცა დაიწყო უკრაინაში ომი მომიწია ამ ერთი კონცერტის ჩატარება და გადავწყვიტე რომ აი ეს ბისი უკრაინელ ხალხს უნდა მიუძღვნა და ამითი ყველაფერი ვთქვი და ნუ არ ვიცი მაგას რა თქმა უნდა ბევრი სიტყვა მოყვა მე ჟურნალისტების მხრიდან მაგრამ ეს იყო ჩემთვის ყველაზე ესეთი ასე ვთქვათ ბუნებრივი რეაქცია რაც შემეძლო რომ მქონდა იმ მომენტში. ძალიან დიდი მადლობა ამისათვის, იმიტომ რომ ჩვენ აქ ამას ყოველთვის ვგრძნობთ და ვაფასებთ. მე იმედი მაქვს ჩვენი საუბარი ისე წარიმართა, რომ წარმოდგენა შექმნა ამ ინტერვიუს მაყურებელს ლიზა ბათიაშვილის მუსიკის კონცეფტზე და ძალიან დიდ მადლობას გიხდით იმისათვის, რომ ამყევით ამ საუბარში. დიდი მადლობა. უდიდესი სიამოვნება იყო თქვენთან ურთიერთობა. მადლობა.